მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, გამომწერებო, იუთუბელებო. იმედია ყველანი კარგად ხართ, თავს კარგად გრძნობთ და ხართ ჩემ ვიდეოზე შემოსულები გაინტერესებთ მორიგი გაშლა, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, პირადზე თქვენთვის საინტერესო საკითხებზე და აქ დავდე ახლა მე ორი დასტა. ერთი არის და Wish Gardens, Sasha Graham-ის, მეორე არის და Gilded Tarot, Ciro Machetti-ის. აი ამ ორი ქალბატონიდან გარეკანზე რო ხედავთ, ახლა უნდა ამოირჩიოთ ერთ-ერთი, რომელიც მოგწონთ, რომელიც გინდათ, რომელიც უფრო თქვენს გემოვნებაშია რაღაცნაირად, ხო? რომელიც თვალში მოგხვდებათ რა, მიგიზიდავთ, ასე ვთქვათ, ხო? და რა თქმა უნდა, დავიწყებ პირადით ადამიანზე, მის ფიქრებზე, გრძნობებზე, ასევე თქვენსას ანალიზს გავაკეთებ, ანუ ანალიტიკური გაშლა იქნება მასზე. თქვენ უნდა ჩაიფიქროთ უბრალოდ ეს ადამიანი, წარმოიდგინოთ მისი სახე, თუ გინდათ სახელი თქვით, არ აქვს მნიშვნელობა. და დანარჩენი მოусმინოთ, რა ისტორიას მოგვიყვება მასზე კარტი, ხო? მაშინ ასე დავიწყებ პირველი ვარიანტით, მე მგონი უკვე ამოირჩევდით, ეს არის The Witch's Garden Tarot Card, Sasha Graham. მეორეს გადავდებ და აი თქვენთან ერთად ახლა ვშლი, უბრალოდ ამოვიღებ ყუთიდან. აი ესე დავდებ, რომ მაინც უყუროთ, რომ ნამდვილად ეს პოზიცია აირჩიეთ და დავიწყებ. ნახე, რამდენი ქალები მყავს. ხო. ესე კი, ეხლა თქვენ ჩაიფიქრეთ ეს ადამიანი. ვინც თქვენ გაინტერესებთ და ვეკითხები კარტს. ვინ მოვიდა ეხლა ჩემთან კონსულტაციაზე. ვინ არის ეს ადამიანი? ჯერ, ხო? სიგნიფიკატორით. ვინ არის? ვინ მოიყვანა? Sasha Graham-მა. ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ იყოს გაწონასწორებული, ბალანსი კონდეს, ანუ ადამიანი, რომელიც არც აქეთ არის, არც იქით არის. ეხლა, ანუ გაცებული არ არის, მაგრამ ანუ ისეთ სიტუაციაში ხართ, რომ ვერ გაგიგიათ მისი მოქცევა რა. არც განებებთ თავს, არც გიშვებთ, ანუ აი ესეთი ვარიანტია და რა თქმა უნდა, ადამიანი, რომელიც არის აქტიური, რომელსაც, ეხა ეტლი ყავს, შეიძლება ითქვას თანამედროვე ვარიანტში მანქანა თუ არა და გზაზე დგას, დადის, აქტიურობს, მოკლედ მიდის, მოდის და თან რაც თავარი, არ იცის სად მიდის, არ იცის სად მოდის, ეხა ეს უბრალოდ აი ესეთი ის იქნება, ხო? აფორიზმული ნათქვამი. არ იცის რა, ძალიან კარგად იცის თავის სიამოვნებისთვის არ იკლებს არაფერს, ეს ადამიანი არის. შემოქმედი, ნიჭი აქვს მას. უდავოდ უყარს აი ეს გარდასახვა. შეუძლია, ხან ისე დაგელაპარაკება, ხან ასე, ანუ ყველა სიტუაციიდან შეუძლია რომ გამოვიდეს, უყარს. რომანტიკოსია რა და შეიძლება თავისი ბნებების, თავისი გრძნობების გამო არც იყურებაო, რა იქნება ეხა ხვალ და რა მოხდება, ანუ მე შეიძლება არ დაიღლის ფიქრს რა, აი თავისი მოქმედების შედეგებზე, რომ იტყვიან, არ დაიწყებს ღელვას, რომ არიქა ეხლა ის მოხდება, არიქა ეხლა ეს მოხდება, ანუ მინდა და მორჩა, აი ბავშვებით რა. კარგით. თუ ეს სიგნიფიკატორი რაღაცნაირად ემთხვევა ამ ადამიანს, მაშინ გავაგრძელოთ და ვკითხოთ მისი დამოკიდებულება როგორია. ეხლა ამ აწმყო დროში თქვენს მიმართ. ეხლა ვინც უყურებთ ვიდეოს და ხართ შემოსული აქ. ჩვენთან ვიდეო კონსულტაციას, ვიდეო გაშლას.
აი ნახოთ თქვენთან მიმართებაში მისი გრძნობები, ფიქრები, სიტუაცია, ეხლანდელი აწმყო დროის მომავლის ახლომომავლის გრძნობა, ფიქრი, მოქმედება, როგორ იქნება და რას გვეტყვიან ბოლოს, რჩევა თქვენთვის. დავიწყეთ ეხლანდელი მდგომარეობით. წარსულიდან მოდის ეს სიყვარული, ვერ გივიწყებთ, და ვერ გიშვებთ, აი როგორც სიგნიფიკატორში ამოვიდა, უჭირს თქვენი გაშვება, რაღაც მომენტებში დაიკარგება, მე ისევ გამოჩნდება, რო ვთქვა, რომ თლად წასულია და დაკარგულია, ესეთი ვარიანტი არ არის, იმიტომ რომ მაინც გიხსენებთ, როგორ შეიძლება პირდაპირ არ გწერთ, მაგრამ შემოდის თქვენს, თქვათ, სოციალურ ქსელში გიყურებთ, გაკვირდებათ, გრძნობა აქვს ამ ადამიანს. ნახეთ, აქვს. კარგით, ესეთი დამოკიდებულება აქვს, რისი თქმა მინდა, თქვენ გაახსენეთ მას ნამდვილი სიყვარული, რაღაც მომენტში, თუ არ ხართ ის ნამდვილი სიყვარული და ის წარსული სიყვარული, ხო? რომელსაც ვერ ივიწყებენ ხშირად ასეთი ადამიანები, რა ტიპაჟიც ამოვიდა, მაშინ ახსენებთ, არ ვიცი როგორ და რანაირად გადმოვეცი, მაგრამ მიხვდებით. სამომავლოდ როგორი იქნება, ვნახოთ თქვენი სიტუაციები. სამომავლოდ როგორი იქნება, შეხვედრები აუცილებლად იქნება, მოსვლები იქნება, ესეთი მოულოდნელი. თითქოს უცებ მოუნდება ამ ადამიანს, უცებ მოგწერთ, უცებ გაქრება, უცებ ისევ გამოჩნდება და ეს თქვენ ძალიან თქვენ ხართ რაციონალური ქალი. ნახეთ როგორი ყველაფერი რომ უნდა იცოდეთ, ყველაფერი გათვლილი გაქვთ, ყველა ნაბიჯი წესრიგიანი, ესეთი ადამიანი მიყურებთ ახლა თქვენ და თქვენთვის ეს ძნელია ესეთი მოულოდნელად დაუგეგმავად, უცებ რო არ ელოდები, არაადეკვატურად მიგაჩნიათ მისი ეს ქცევები რაღაც მომენტში და ასეც არის, ეს გტკენთ გულს, იმიტომ რომ ვერ ხსნით მის სიტუაციას. რაც მთავარია, აქ ამოდის ვნება, ზუსტად რომ ხართ განსხვავებულები, თუნდაც ეხა რაც მე ვთქვი, ხო? რომ ის ესე იგი, ესეთი არაორდინალური, არაადეკვატური, ესეთი რას ელოდო რო არიცი, ვერ გათვლი, ემოციებიდან მოდის მისი ეს მოქმედება და თქვენ რომ ესეთი ხართ, ხო, რომ ყველაფერი გაწერილი, ხა მთლად ესე რობოტი არ ხართ, მაგრამ იცით რაც გინდათ და ყველაფერი წესრიგი და ასე და ეს, სხვადასხვა ტიპაჟები რა, მოკლედ მიმიხვდით, ხო? ამიტომაც არის თქვენ შორის ის რაღაც მიზიდულობა, შეიძლება ეს თვისება, რაც თქვენ გააქვთ, ზუსტად ეს პასუხისმგებლიანობა, ზუსტად ეს წესრიგი, არა მარტო ხა სახლის დაალაგების წესრიგს არ გულისხმობ, ხო გესმით, რა წესრიგს გულისხმობ საერთოდ ურთიერთობაში, ხო? რაღაც იმას რო არ გადახვალთ, იცით რა, შეგნებულობა ქვია ამას და ამ ადამიანს ეს არა აქვს. რაღაც მომენტში ჩარჩოებს რომ არღვევს და გადადის მისი თავისუფლების, მოყვარულობის გამო, მისი ბუნება ასეთი და ამიტომაც არის აქ ის რომ თქვენ გიყურებთ მოიაზრებით მისთვის, ნახეთ როგორ გიყურებთ, რომ დედაც ხართ, ზრუნველი ქალიც, ყველა ვარიანტში ჭირდებით, რაღაც მომენტში ჩამოუყალიბებელია ჯერ და ჭირდება თქვენი რჩევა, თქვენი დახმარება, თქვენი ზრუნვა, მაინც მოვა რა. მოვა რომ თუნდაც გითხრათ, რომ ესეთ სიტუაციაშია და თქვენგან მიიღოს რჩევა. მოვა რომ თქვენი გაკეთებული რაღაც, რაც უყვარს, ის მიირთვას, იმიტომ რომ მომენატრე შენი გაკეთებული კონკრეტულად ეს საკვები, ხო, საჭმელი, ვიცი.
ან სასუსნაო, ან არ ვიცი. აი, მოვა აუცილებლად და აქ ჩანს, რომ თქვენ უფრო ზარალდებით ასეთი ურთიერთობით, ვიდრე ის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიცახი, ამ ადამიანს არ აქვს გათვლილი, რომ აი ხლა ხვალ მე მივალ, ამას ვისავ, იმას ვისავ. არა, აი რაც მოეპრიანებაო რო იტყვენ, იმას აკეთებს. თქვენთან მიმართებაშიც ასეა და საბოლოოდ აბა რას გირჩევენ, ხო? გირჩევენ, რომ ცოტა ხანი მოდით რა. თქვენს გადაერთეთ აი ესეთ ხა, თქვათ ესეთი არარაციონალური და ესეთი არაადეკვატური ვერ გახდებით როგორც ის, იმიტომ რომ თქვენ სხვა ხართ და განსხვავება თქვენში არის და ზუსტად იმიტომაც მოსწონს ეს უნარები თქვენ რო გაქვთ, იმიტომ რომ მას არ გააჩნია, მაგრამ მოდი გაერთეთო რა, ანუ დრო გაატარეთო. თქვენ თავზე იფიქრეთო, დადებითი ენერგიებით აივსეთო. აი, რაღაცნაირად ნუ დაიტანჯავთ თავს, ეს ადამიანი მაინც მოვაგესმით. აი ესეთი ბუნება აქვს. ნუ ეხლა ეს იყო საჯარო გაშლა, კიდევ ერთხელ ვიცახი. ამ ვიდეოებსაც ხო აქ ლიმიტი დიდხანს ეხლა არ გამომდის. გრძელი ვიდეოების ჩაწერა, ამიტომ თუ მოგეწონათ და თუ რაღაცნაირად მიესადაგებოდა თქვენ სიტუაციას, მომწერეთ ან დამილაიქეთ, ეს იყო პირველი ვარიანტი. და მადლობა პირველ ვარიანტს და ეხლა გადავდივართ ვინ ჩაიფიქრა ესეთი კალი Gilded Tarot cards მეორე ვარიანტი მოგესალმებით მეორე ვარიანტებო აბა ჩაიფიქრეთ ეხლა აუ აქ დავდებ მეორე ვარიანტს რომ უყუროთ აი ეს კალი ხართ თქვენ სამყაროსთან მოსაუბრე აბა რა მდგომარეობაში ხა ეს ადამიანი ჩაიფიქრეთ ადამიანი თუ მინდათ სახელი თქვით წარმოიდგინეთ აი ეს მეტაფიზიკურად ხო რასაც წარმოიდგენ რასაც ესე იგი თვალები დახუჭული თუ ისე ხო ანუ მატერიალისტები ხო ამიტომ ვნახოთ მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ როგორი ფიქრები გრძნობა სიტუაცია აწყვეტ დროსი რა თქმა უნდა ვნახოთ ახლო მომავლის მისი ფიქრი გრძნობა მოქმედება ამ ადამიანის როგორი იქნება არჩევა და შევხედოთ შორგზას მაჩვენებენ არ ვიცი ვნახოთ ჯერ და მერე გავიგოთ რა შორგზაზე აქ საუბარი ეხლა რა სიტუაცია ნახე მაჩვენებენ რომ იყო კონტაქტი მაგრამ რაღაც მომენტში გაჩერდა ყველაფერი მიზეზი თუ შეიძლება აბა ვნახოთ რატომ გაჩერდა რატო აღარ არა ნახე მომავალში აპირებს გაგრძელებას გრძნობა არის ორ მხრივი აქ ამოდის ქალი თუ არ ყავს ვიღაც მაშინ თქვენ ხართ. მას უნდა სტაბილური ურთიერთობა. და რაღაცა გზას ეძებს, აი იმიტომ ამოვიდა ეს გზა. პირდაპირ გაგებით კი არ უნდა გაიგო, ზოგჯერ არის მინიშნება, ხო? უნდა იცოდე ამ მინიშნებების აღქმა. კარტში ვსაუბრობ, მარტო ინსტრუქციულად მიყვე ესე არ არის. უნდა გესაუბრებოდეს და გრძნობდე კარტის პასუხებს. აი მაგალითად ახალი დასაწყის აპირებდით რაღაც სიტუაციაში და სამკუთხედი ამოდის არ ვიცი აქ ხა უმრავლესობა ვინ მიყურებთ თუ გაქვთ სამკუთხედი თქვენზეა თუ არა გაქვთ მაშინ გულდაწყვეტილი ეს ადამიანი დიდი დარტყმა აქვს მიღებული და ეს რა თქმა უნდა ეხა ფინანსურადაც რაღაცა პრობლემა განულებულია და შეიძლება ფიქრობს გზაზე, რომ აი წავალ, ფულს ვიშოვი, რაღაცა იქ ხო არ წავიდე, ანუ ხო გესმის ქვეყნის გამოცვლაზე, ან რაღაც ესეთ ფიქრები ეგან ბიზნესზე და ეხლა ამ წუთას აწყოდრო ხო უთხარი და ამოდის ეს, მაგრამ საქმე იმაშია, რომ უფრო მეტად სამკუთხედი ამოდის, რადგან აქ ამოდის ქალი, რომელიც აკონტროლებს მას
ამოდის ასევე მაგიური ჩარევაც ხარ მინდა ხო ამ ცუდ რაღაცებზე საუბარი, მაგრამ შევხედოთ ყველაფერს ასე ვთქვათ, სიმართლეს თვალებში, რადგან სიმართლის დრო მოდის, ამოდის ასევე შვილი ყავს და შეიძლება ამ შვილის გამო ეს ქალი, ანუ ამ ქალს არ უნდა ამ კაცის გაშვება და ასევე ქონების ჩაგდება თუ რა ვიცი, მოკლედ მისი ინტერესები აქვს და ეს ადამიანმა, ანუ ამ ვინც ამოვიდა კონკრეტული პერსონაჟი თუ შეწყვიტეთ თქვენთან ურთიერთობა, მიზეზი არის ეს ქალი და მისი ეს რაღაცა, ხო? თავისუფლების ნებაში ჩარევა, რაც კანონ დარღვევა სამყაროს პრინციპით. და ეს ადამიანები, ესეთი ადამიანები ძალიან დაისჯებიან, ისინი ვერ იქნებიან ბედნიერები, თუ გამოისყიდიან, მაშინ ძალიან ბევრი ქველმოქმედება და სიკეთე უნდა აკეთონ და თქვენ აი სულ სინანულში უნდა იყვნენ, გესმით? ასეა და რა ვქნა ეხლა. მე ხო არ მომიგონია სამყაროს კანონები. ამიტომ არის აუცილებელი იცოდე. და ამიტომ ეხლა ცოტა თუ არეული აქვს ტვინი და თუ ქონდა რაღაც დარტყმა, პრობლემა, ფინანსური, ეს ყველაფერი და განულება არის ამის მიზეზი. მაგრამ მე მაინტერესებს თქვენთან თუ გააგრძელებს ურთიერთობას. იმიტომ რომ ეს ადამიანი ხა გადართულია ამ თავისი სტაბილურობის შენარჩუნებით, რომელიც დაეკარგა. ჯერჯერობით გაურკვეველია ისე მთვარე ამოდის, რაც მანიშნებელია, აი ესეთ ხო და წასვლა ამოდის. ანუ შეიძლება ეს ადამიანი წავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, იმიტომ რომ იმან რომ ყველა ვერ უძლებს, ნახეთ, ყველა ადამიანს აქვს სხვადასხვა ფსიქიკა. და შენ როცა დასუსტებული გაგი შენი თავდაცვა და ეს დაცვა არის შენი მფარველებიდან, შენი წინაპრებიდან წამოსული და შენ არ გაქვს ჩართული და არ გაქვს ის გააქტიურებული, ანუ იმდენად დაბინძურდა, დანეგატივდა ჩვენი გარემო და სამყარო, რომ სხვა გარე არსებული სიტუაციებიდანაც ხო თუნდაც ინფორმაციებიდან უამრავი ნეგატივი შემოდის, რა შემოდის, ეს ჩვენს ქვეცნობიერში ილექება, ნახეთ. ამიტომ როცა უკვე ადამიანის კატეგორიებს გულისხმობ, ყველა არა, ხო, არ ლოცულობ, არ მარხულობ, არ გამოსცემა ამ, ხო, იმას, რაც შენ ვიბრაციებს, ხო? ღმერთთან გაკავშირებს და შენ ვიბრაციებს ამაღლებს, რაც შეესაბამება დედამიწის დღევანდელ ენერგეტიკას, ენერგიაზეა ყველაფერი, ეს ყველაფერი ეხლა რასაც ხედავთ ჩვენ არის ცოცხალი, გესმით? ფიზიკა ასე ხსნის და ესეა. მატერიალურია, მაგრამ ცოცხალია. ეს პლანეტა არის ცოცხალი, დედამიწა. იმიტომაც ყველაფერი მატერიალისტება, ჩვენი ფიქრი, ჩვენი სიტყვა, აზრი, ანუ ხდება, იმიტომ ამბობენ, რომ აი ცუდი არ ფიქროთ. ხო? ან ცუდი არ თქვათ, იმიტომ რომ სრულდება. ხო და როცა ადამიანს, ანუ ამ მომენტში, ხო, ეხლა რაც მე ამოვიკითხე და რა ინფორმაციაც მომივიდა, აქ აი ესეთი სიტუაცია, იმას ერღვება მერე ყველანაირი სტაბილურობა. თან მით უმეტეს, როცა უკეთებენ რაღაცას, ხო, მაგიურს. იმიტომ დაფარულია, გაურკვეველია და მაგიასთან კავშირი ქალისგან მაჩვენებს კარტი. აი ხა ასეთ მდგომარეობაში მე მარტო შემიძლია ვთქვა ის, რომ მოხსნითაც ვერ მოხსნი თუ არ ილოცე, თუ არ გაიწმინდე და თუ არ გამოითხოვე, ესე იგი შენ რაღაცა დააშავე, ნახე, ისე ანუ არ იმოქმედებს. შენ თუ ხარ ძლიერი, ნახე, სულიერად ის გაკეთებული შენ გვერდს აგივლი, შენში თუ არის წინაპრული თავდაცვის მექანიზმი, შენი მფარველები თუ შენ ყოველდღე მათ მადლიერებას უგზავნი, სიყვარულს უგზავნი, ანუ ისინი უკვე მოდიან, რო იტყვენ აი მათი ფრთების ქვეშ შენ უკვე ხარ დაცული, ხო, არ გაკარებენ ამ ნეგატივს. მე როგორ ავხსნი ხა, ამას მნიშვნელობა არა, გამგები გაიგებს, მაგრამ შენ თუ ამ ყველაფერს მოწყვეტილი ხარ და მატერიალურზე ხარ, ხო, ეხა
კი, გასაგებია უნდა გქონდეს მატერიალურზე ფიქრი, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვცხოვრობთ აქ, სადაც მატერიალური სამყაროა დედამიწაზე და სხვანაირად ვერ იარსებებ, ხო? რაღაც უნდა გააკეთო, რომ რაღაც მიიღო, რომ რაღაცნაირად შენი თავი არჩინო, შენი ახლობლები, ანუ ფულზე აქვს საუბარი. მაგრამ როცა ადამიანი ნახე ბალანსი რატოა აუცილებელი, როცა არ ღვევს ანუ რაც ზემოთა ის ქვემოთა არის ესეთი გამოთქმა, ხო? ჩვენი წინაპრული სხვათა შორის და ეს მოდის ანუ ჰერმეტიზმიდან, ნახეთ, ეს გამოთქმა მოდის კანონი ესეთი ჰერმეტიზმში, ანუ გნოზისში, გნოსტიკების კანონია რა. დიდი მაგების პითაგორა, არისტოტელე, აი ესეთი ადამიანების მაგები იყვნენ ისინი. ხო და მათ აქვს თავისი დოგმა, კანონები ჩამოწერილი სამყაროსი. და ერთ-ერთი, ხო, რაც ზემოთაა ის ქვემოთაა, არის მათ კანონში, ანუ რა? რომ ეს არის ადამიანის კავშირი, როგორც მაღალ ზემოთ იერარქებთან, ნათელ ზეციურ ძალებთან, ასევე ქვემოთ, ანუ წელს ქვემოთ ვიცით ხო, ვისთანაც გვინდა თუ არ გვინდა ეს კავშირი არის, მაგრამ შენ როგორ დააბალანსებ შენზეა დამოკიდებული, ანუ არც ზემოთ უნდა იყო ძალიან, არც ქვემოთ რა თქმა უნდა, ხო, ჩაეშვები, ამიტომ სულ უნდა გქონდეს კავშირი ზემო ფარველებთან რა, იერარქებთან და ამას აკეთებ შენი გაჟღერებით, შენი აი ნაბიჯი პირველი შენა გადადგა შენი მოთხოვნის ანუ გაშვებით შენი სიყვარულით გულიდან წამოსული აი ამ შენი მადლიერებით, ხო? და ამიტომ მერე ისინი აქტიურდებენ ნათელ ძალას, ანუ ის ნათელი ძალა არ გთხოვს შენ, რომ რაღაცა მე ამას გაგიკეთებ და შენ ახლა ეს ანუ უნდა შენგან ეს წავიღო, ანუ წაგართვა, ან რაღაცა უნდა გადამიხადო. ნათელი ძალა ამას არ გთხოვს, გთხოვს ბოროტი. ხო? ბოროტ საქმის გაგაკეთებინებს და მერე მიაქ რაღაც. და რა, კაცმა არ იცის, აი იმიტომ არის საშიში, ხო? როცა რაღაცი ბოროტეს ადამიანს უკეთებ, იმიტომ რომ ის აუცილებლად რაღაცას წაართმევენ, ეს ან ჯანმრთელობა იქნება, ან ვინც უყვარს იმაზე ურტყავენ ყველაზე მეტად და ეხა უნდა დაფიქრდეს ადამიანი. ღირს ამის გაკეთება ადამიანის თავისუფალ ნებაში ჩარევა, ანუ მაგას ვიძახი. და ასეთ შემთხვევაში ხო, აი გაურკვეველია და ანუ წარსულიდან მოდის ეს პრობლემა, ანუ მაჩვენებენ, რომ ზუსტად რატო ვილაპარაკე ახლა ამდენი, არ ვიცი. ესეც ხო შემთხვევითობა არ არის, რაღაც მალაპარაკებს. ესეც ანუ არ არის რა შემთხვევით. წარსულიდან მოდის, ქალისგან მოდის მაგიური ჩარევა, რამაც აი ყველაფერზე იმოქმედა. დააკარგვინა სტაბილურობა. ну ალბათ ეს მისი კარმა. ალბათ ეს არის მისი გამოცდა ერთ-ერთი, რომელიც მან უნდა გაიაროს, ხო? კარგი, აბა რას გვეტყვიან? საბოლოოდ თქვენ რას გეტყვით, კარგი? თქვენთან სიტუაცია ესეთია, რომ ანუ თვითონ ინფორმაცია რაც მოგაწოდეთ ახლა, აი ამ ვითარებიდან გამომდინარე, ქალია დამნაშავე, გინდათ რომ ანუ აი ესეთ სიტუაციაში ის ჯერჯერობით ვერ გამოვა კონტაქტზე, ვერ მოვა თქვენთან ურთიერთობას, ვერ გააგრძელებს, იმიტომ რომ მას აქვს ძალიან დიდი ჩაკეტილობა, დარტყმა და უკვე ავხსენი რა და უფრო მეტად რო არ დაგწყდეთ გული, ამიტომ გააკეთეთ ჩახსნა, რას ნიშნავს, რომ აი ესე აიღეთ ხმალი, ხო, და აი ესე თქვით, მორჩა, არ მინდა. აი ესეთი ადამიანია სამწუხაროდ ეს, ვინც ვიცი, მეორე. და გააგრძელეთ ცხოვრება. თქვენთვისაც ალბათ საჭირო იყო რაღაც მომენტში, რომ გაგიარათ ეს ყველაფერი. ესეთი ადამიანი შეგხვედროდათ, ან
ეს მომენტები გაგეარათ, გაგეაზრებინათ, ხო? რაღაც გამოცდილებაა. ცხოვრება არის ერთი დიდი გაკვეთილი თავისი გამოცდებით. ასე რომ აი ესე გემშვიდობებით. აბა, მშვიდობა მისურვებია თქვენთვის.